Sisliani angarii stare barustau și egrat odabul Stambul iz bazar și odzdat hutmetit lișei era rebul macatsma, cetri ramden germe gasna, dai ruba otrida dai ceraerti adamieni. Și nega sa kmeta sa ministros informații, terterti mokluli bral de bulis bizar, omelit bazar și roda sa kmebuli. Kafcele buli informații, da rupul tașori sa rien șem tchoviti gamblelebi. Strolisas dai cera erti piri romelit bral de bulis bizașulia da se ve bazar și mușa opta. Și era rebuli tavdam smeli sa martal dam soleb madgil za da kaves. Maria Vicikova ni mușa opt șem tchovi sa adgilas, birustavi dan guierteba, pirda pireteși Mariam Rari, siahle da ramuhli da itzko gamotzieba. Როგორც ცოტახნისწინ გახდა ცნობილი, გამოძიება ორი მუხლით მიმდინარეობს, განზრახ მკვლელობა გამამძიმებელ გარემოებაში და ასევე იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარება, რაც შეეხება უშუალოდ შემთხვევას, როგორც ადგილობრივები ჩვენთან საუბრისას ყვებიან, დახვებით 11 საათზე გაიგეს ხუთი დახვებით ხუთი გასროლის ხმა, ბრალდებული მოვიდა თუ არა ადგილზე, მან ცეცხლი გაუხსნა ბიძასა და ბიძაშვილს და ამ დროს ცეცხლის გასროლის დროს მოყვნენ ასევე ის პირებიც, რომლებიც გარშემო იმყოფებოდნენ, როგორც ასევე ადგილობრივები ხვებიან, ბრალდებული რაღაც პერიოდის განმავლობაში ასევე ბაზარში მუშაობდა ბიძასა და ბიძაშვილთან ერთად და კონფლიქტის მიზეზი სავარაუდოდ ოჯახში დაპირისპირება გახდა, თუმცა ამ ეტაპზე უცნობია თუ რა გახდა ოჯახში დაპირისპირების მიზეზი. აღსანიშნავია ისიც, რომ ჩვენთან ადგილობრივები ხვებიან იმასაც, რომ დაღუპულებს შორის არის ორი ძმა, რომელიც ასევე ამ ბაზარში მიმდებარედ მუშაობდა და დაღუპულს შორის არის ტაქსის მძღოლიც, რომელიც შემთხვევის ადგილას შემთხვევით აღმოჩნდა, ის კონფლიქტის განეიტრალებას შეეცადა და მან სცადა, რომ შეიარაღებული პირისთვის იარაღი წაერთმია, რა დროსაც მოხდა გასროლა და ის ასევე დაიღუპა გასროლის შედეგად. მას შემდეგ, რაც ცეცხლი გახსნა, ბრალდებული მიმალვას შეეცადა, თუმცა პოლიციამ ის ბაზრის მიმდებარედ მალევე დააკავა. Ხაბოტონო, თქვენი ნათესავი არის ეს? ჩემი ბიძაშვილის შვილია ჩემი. მაგრამ არ ვიცი რა, როგორ არის, არაფერი არ ვიცი. არ ვიცი, გოჩაქვია და ვინ არის დაჭრილი, არ ვიცი. რა გაიგეთ რა? არაფერი არ, რა გავიგე, ის გავიგე, რომ დაცხრილესო და ვსიო, მეტი არაფერი. აქ მუშაობდა ეს? მე ხორცეთ არის ჩემი დიშკი. და რა მოხდა ხომ არ გაგიგე? არაფერი არ ვიცი, არა, შემთხვევით მეზობელი მოვიდა და იმან თქვა, რომ ესეთი ამბავი მოხდა ბაზარში და გამოვიშეცი. ცეცხლი ვინც? არ ვიცი, არაფერი, არ ვიცი. ის აქ მუშაობდა? არ ვიცი, არაფერი თქო. აქ თავი ოჯახური კონფლიქტი ქონდაო ესეთი? დიახ, ოჯახური კონფლიქტი ქონდა უშუალო და ბიძია და თავისი ბიძაშვილი მოკლა. თვითონ მუშაობთ, ვინც ცეცხლი გაუხსნა მოვაჭრებს? ის აქ მუშაობდა ამ ბაზარში? ასე თქვიში, მე არ ვიცი კარგად. ბიძასთან და ბიძაშვილთან ერთად? კი, ერთად მუშაობდა. და მანამდე ჰქონდათ რაიმე დაპირისპირება? ოჯახური დაპირისპირება ჰქონდა, თუ ეხლა გავიგე, მე არ ვიცი. ესახება კი, დაპირშევიდა და ბიძა და ბიძაშვილი მოკლა და ვიღაცემ რა წინააღმდეგობა გაუწიეს, ისინი მიაყოლაო, მოვიდა სპეციალურად და დახვდა. Moglu are tavis bizașule. Moglu da gaiksa. Ez biji romelia amat gördem problem. Amat gwerdit mushaoda. Ცელდება ინფორმაცია, რომ ტაქსის მძღოლიც არის ერთი. შემოსული იყო ყავის და სალევად და გავარდნილი წვია მოხდა უბრალოდ. პირდაპირ ცეცხლი გაუხსნა. ბოლო პერიოდში აქ აღარ მუშაობდა? ბოლო პერიოდში არ ნამუშევარა. ბიძის გვერდით მუშაობდაო ამბობ? ბიძის გვერდზე მუშაობდაო, კი, და ეს წასულა მერე და ბიძის უსაუტოებია ეს. სხვები როგორ მოყვნენ ამ კონფლიქტში? აი, როგორც აქ გავიგე ახლა ჭორის ზონაზე გეუბნებით, ის ერთ-ერთი ტაქსიშოფერი ვინც იყო, ეს ცოტა შორს მდგარა და ცოტა ესეთი ამაყი ბიჭი იყო, ეს საწყალი და ეტყობა გადავარჩენო და ეტყობა წარსმეოვნო და მაგდროს აქვს ნაცროლი, ახლოდან აქ როგორც ჩანს ნაცროლი, იმიტომ რომ ჭრილობა ძალიან დიდი ჭრილობა არის. დაჭრილი ერთი პირი, რომელიც ბრალდებულის ბიძაშვილია, კლინიკა რუსთავშია გადაყვანილი და თქვენ ამ წუთებში შეგიძლიათ მოისმინოთ ექიმის კომენტარი მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. პაციენტი შემოყვანილი არის საზრაფო დახმარების ბრიგადის მიერ შემთხვევის ადგილიდან, ცეცხლსასროლი იარაღით მიყენებული მრავლობითი მცირე ზომის ჭრილობებით სხეულის სხვადასხვა მიდამოში. პაციენტის მდგომარეობა შეფასდა როგორც მძიმე, ამ თვითას უტარდება ლაბორატორიული კვლევები, იმყოფება სპეციალისტების მეთვალყურეობის ქვეშ. ამ ეტაპზე შეყვანილი არის კომპიუტერული ტომოგრაფიის კვლევაზე, რომელიც შედეგის მერე გადაწყდება მკურნალობის შემდგომი ტაქტიკა. ქირურგიული ჩარევა დაჭირდა. აღანიშნება მცირე ზომის ჭრილობები გულ-კერძზე, სახეზე, მუცელზე.
barzaqis tinaze dapirze da marjona zemokedurze სათანადოს Bismere magazine, ben cu specialiste. Am tot așa scris pe ușoare, vă gerați cetare. Mustavelia, dar am nimic. O să stai cu sitii să halgați. Da, am Minet, daci, rili, odda exip iris, jam tobis, gomare, obast, abiluria, mas, bravo, bitici, rilo, bax, mihene bulik, idurapsi, da, am tu tepsi, utardeba, camuclo, bisa medicino, dat se bule, bași meșega, seneptimas, rom, rustavši, ambulis, bazris, teritoriaze, dres, cetxas roli, iarahit, meșe iarahebuma, pirma, odhi, pirim, mokla, machoris, aris, bralde bulis, bidzas, ertip, irik, daici, rom, nismut, gomare, obast, stabiluria.